Caucasiasa da Centralul Aziasi, NATO special urmat armamat genelma James Sapaturaim, Uelsi Samidze, Sakartvelos perspektive bishes akheb saubrises ganetskhadarom, artserti kartveli politikosi masare ubnebarom, Sakartvelo NATO-s tsevrobistvis mzadaris. Apaturais ganetskhadeba Sakartvelos tavdatsvis ministri Irakli Alasania adasturebs. Misi tkmit James Sapaturai martalia, rodesats ambobs rom Sakartvelo NATO-s sruli tsevrobistvis dges mzad ar aris. Rogorc Alasania ambobs, Sakartvelos garkveuli tslebi dasjirdeba imistvis rom politikuri sistemit usaptkhoebis zomebi და თავდაცვის უნარიანობით ნატოს წევრი სრულად გახდეს. ჯეიმსი მართალია, როდესაც იძახის, რომ საქართველო დღეს ნატოში სრული წევრობისთვის მზად არ არის. დღეს საქართველო და ნატო საუბრობს შემდეგ ნაბიჯზე, ინტეგრაციაზე, რომელიც არის გაწევრიანების სამოქმედო გეგმა, ეგრეთ წოდებული მეფი. Და ჩვენ კიდე დაგვჭირდება გარკვეული წლები, რომ გავხდეთ სრულად მზად პოლიტიკური სისტემით, უსაფრთხოების ზომებით და თავდაცვისუნარიანობის დონით, რომ გავხდეთ სრულად ნატოს წევრები. Და არაფერი გასაკვირი არ არის. Ჩვენ ვსაუბრობთ ამ ეტაპზე საქართველოს შემდეგ ნაბიჯზე ინტეგრაციის პროცესში. Ertia naționalur mudraubași miicneven rom, khelisuflebas natoshi integratsiis mimartulebit kmediti nabijebi ar gadaudgams. Rogorski gabokeri ambobs, sakartvelo tavisi eronuli amotsanisken nabijis gadasadgmelad mzad ver ikneba, tuki kveqnis politikur khelmzgonelobas amis mzad qopna tavada raqs. Sakartvelo ver ikneba mzad ro gadadgas mishnoloni nabiji sakutari eronuli amotsanisken am shtkhoesh natoshi tsevrobisken tu misi mtavroba am kveqnis politikuri khelmzgonelobar ari amistvis mzad. Da, ჩვენი მთავარი problema este că amasie gahlaut, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, მისი უფროსი, ვიძინა ივანიშვილი, თვითონ არათუმ მზად არ არიან, არ სჯერათ ამოცანის, არა აქვთ რწმენა ამოცანის და ამ პირობებში არ უწარმოებიათ არანაირი კამპანია იმისთვის, რომ მოემზადებინათ საქართველო ასეთი ნაბიჯის გადადგმისათვის. მოემზადებინათ ჩვენი პარტნიორები ამ ნაბიჯის მხარდასაჭერად. Ეს გახლავთ ჩვენი პრობლემა და ეს რჩება ჩვენ მთავარ პრობლემა. საქართველო დღესაც, თუ კი შევადაროთ მას ზოგიერთ ქვეყანას, ამავე სივრციდან უკვე გაწევრიანებას არის მზად ამ წევრობისთვის და საქართველოს ამოცანა უნდა ყოფილიყო ამ ეტაპზე, რომ გადაედგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი, საქართველოს ხელისუფლების ამოცანა უნდა ყოფილიყო, რომ გადაედგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გაწევრიანებისკენ. Ანუ მაფის მიღება, ეს გახლავთ ჩვენი პოზიცია. ნატოში ინტეგრაციის გზაზე საქართველოს მთავრობის არასწორ გზავნილებზე საუბრობს გრასის თანადამფუძნებელი ელენე ხოშტარია. Თავრობის მესიჯებში ძალიან ბევრი პრობლემა არის, მათ შორის ერთი პრობლემა, რომელსაც კი პრემიერ-მინისტრი ხშირად საუბრობს ხოლმე, რომ მაპი არ გამოვა და არაუშავს, რომ ბევრი წელი ჭირდება საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. Მაგალითად პრემიერ-მინისტრი ჩადის ბერლინში და საერთოდ არ ახსენებს ნატოში ინტეგრაციას, ანუ მესიჯების პრობლემა თავრობაში მესიჯების და მუშაობის დასავლეთთან პრობლემა არის ნამდვილად. Უკვე ცნობილია, რომ სექტემბერში ნატოს უელსის სამიძე ალიანსის საქართველოსთვის ახალი, არსებითი თანამშრომლობის პაკეტის შეთავაზებას აპირებს. გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა კი ორ ივნის ბერლინში საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ მისი აზრით საქართველოსთვის მაპის მინიჭების საკითხი ნატოს უელსის სამიტის დღის წესრიგში იქნება.